11 სექტემბერს ქვეყნის მასშტაბით 598 საარჩევნო უბანზე, მათ შორის ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში იმიტირებული კენჭისყრა ჩატარდა. მასში მონაწილეობა ნებისმიერ ამომრჩეველს შეეძლო. ამომრჩევლები პირადად გაეცნენ ვერიფიკაციისა და ხმის დამთვლელი აპარატების მუშაობას. ასევე თავად გაიარეს ხმის მიცემის პროცედურები. Регистраторის მაგიდასთან ბიულეტინზე საცდელი წრის გაფერადება, ფარული კენჭისყრის კაბინაში ბიულეტინზე წრის გაფერადება. Ფარულობის უზრუნველყოფის მიზნით ჩარჩო კონვერტში ბიულეტინის მოთავსება, ხმის მთლელ აპარატში ბიულეტინის მოთავსება. Საჩვენო ადმინისტრაცია აგრძელებს ინფორმირების კამპანიას, დღეს უკვე ჩვენთან იმართება იმიტირებული კენჭისყრის ეს მასშტაბური ხმისება, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით 598 საუბრის საჩვენო კომისიაში მიმდინარეობს. Ამ კომისიების მიზანი არის ტექნოლოგიების კუთხით ინფორმირება ამორჩევლების და ასევე საარჩევნო პროცესების ფაქტობრივი მორჩევლების გამომუშავება. ყველა ამორჩევალს შეუძლია მონაწილეობა მიიღოს დღეს გამოცხადებულ მონიტორინგულ არჩევნებზე. ფოთის შემთხვევაში 23 ივნიდან 10 უბანზე იმართება ეს მონიტორინგული კენჭისყრა. თქვენ თავადაც ნახეთ, რომ მონიდა ამორჩეველი და ამ რეგისტრატორი უხსნის მასტრული და მოხდეს მის იდენტიფიცირება ვერიფიკაციის აპარატების შემთხვევაში და ასევე აუცილებლად აცნობცეს როგორც ბიულეტენის შევსების, ასევე ჩარჩო კონვერტის გამოხატვას. აუცილებელი მოთხოვნა არის ის, რომ 11 საათიდან 6 საათის ჩათვლით ნებისმიერი ამორჩეველი მოვიდეს, მონაწილეობა მიიღოს და მიიღოს ამ იმიტირებულ კენჭისყრაში და მიიღოს ყველა ასე ვქოთ ინფორმაცია, თუ რითაც ის იქნება დაინტერესებული. იმიტირებული კენჭისყრა ფოთში 10 უბანში ჩატარდა. კენჭისყრის პროცესი 11 საათიდან დაიწყო და 18 საათამდე გაგრძელდა.